სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში სპორტული ვიქტორინა გამართა, რომლის გამარჯვებულიც ნიკოლოზ ჯაბახიძე გახდა. ვიქტორინაში სულ 12 ახალგაზრდა იღებდა მონაწილეობას, რომლებსაც სიგელები და სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიება, რომლის მთავარ მიზანს სპორტული კუთხით ახალგაზრდების განვითარება წარმოადგენდა, შიდა ქართლის ახალგაზრდული ორგანიზაცია ახალი თაობის ორგანიზებითა და გორის უნივერსიტეტის მხარდაჭერით მოეწყო. Ახალგაზრდული ორგანიზაცია ახალი თაობა ატარებს სპორტულ ვიქტორინას გორის უნივერსიტეტის დახმარებით. Სულ შეიკრიბა 12 მონაწილე და პრიზები გვექნება სიგელი და წიგნი წასახალისებლად. Ესეთი ვიქტორინები სპორტული არ ტარდება ხოლმე, სულ ტარდება სპორტული შეჯიბრებები. Გვინდოდა რომ ცოტა სხვა კუთხით გვეჩვენებინა ჩვენი ორგანიზაცია და ამიტომ მოვიფიქრეთ ეს ხერხი.